საქართველოს გეოპოლიტიკური სივრცისათვის იგი შეუთავსებელია. ეს კანონზომიერება სომხებმა და აზერბაიჯანელებმა კარგად გაიგეს და ნატოს არ ეთქვია. Ვინც ნატოს ეთქვის, დღეს საქართველოს მტერია. ა ლაკონიკი. Ვინც ნატოს ეთქვის, საქართველოს მტერია. პარლამენტთან იმიტომ მოვედი, რომ ეს გეოპოლიტიკურად დაბრმავებული პარლამენტარები იქნება. ნაწილობრივ მაინც გამოიყვანო ამ სიბრმავიდან. ხანეთიდან უნდა იქნას გამოყვანილი ჩვენი ჯარები. იმიტომ რომ ავღანეთში ჩვენ საქართველოს კი არ ვიცავთ, ხაზგასმიდან მივთით ეს. იქ ვიცავთ ჩვენ ამერიკა ნატოს ინტერესებს. რუსეთთან ჩვენ კარგი ურთიერთობა ქონდა და რუსო ჭაეთრი, რუსო ოკუპანტო, რუსო ბროდია გააგბეძახა, ეს ბაბუ არის ჩივიონ. იგივე ჩივიონ. Машин ჩვენ ასე დღეში არ აღმოჩნდებოდით. ჩვენ შეგვეძლო ისე წაგვემართა საქმე, რომ ჩვენ კი არ უნდა დავეტუქსეთ რუსეთს, არამედ აფხაზები და ოსები. რადგან აფხაზებისა და ოსების მსგავსი სეპარატისტები მათ ეყოლებოდათ ინგუშების, ჩეჩნების, ჩერქეზების, დაღესტნელების სახით. და ის ყოველთვის დაიჭერდა ჩვენს მხარეს, მაგრამ ჩვენმა უდაბზიკობამ დაგუპა ჩვენ. Ტერიტორიების 20% დავკარგეთ. პატივცემული შეგიძლიათ ლარად შეიძინოთ ბროშურა ნატოს საწინააღმდეგო.